საღამო მშვიდობისა მეგობრებო და რაღა თქმა უნდა ყოველ დღე ჩვენ მოვდივართ, როდესაც 19:45 წუთი სრულდება, მოვდივართ საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე, რომ გამცნოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი გამოშვების დაწყება და დღესაც გამცნობთ და შეგახსენებთ, რომ პარასკევია მეგობრებო, ორმაგი ლოტოს საღამო გვაქვს ჩვენ YouTube არხის შემდეგ 1 საათში გელოდებათ რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი გამოშვება 850,000 ლარზე მეტია იქ ჯეკპოტი, თუ არ ვცდები, ყოველ შემთხვევაში სადღაც 860-თან იქნება ახლოს მოკლედ, რაც უფრო მეტი, მით უფრო კარგი. ჩვენთან ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2840 ტირაჟს ვხსნით. ჩვენთან რამდენია? 287,000 ლარზე მეტი არის ჯეკპოტი და დავიწყოთ 3 2 1 აბა ვნახოთ. ნახოთ პარასკევს რა მოხდება, აღარ ველაპარაკები ოქროს ბურთს, რაც უნდა ის უქნია, მაგრამ მთავარია რომ კარგი რაღაცა გააკეთოს. მეორე კატეგორია იცით რომ რამოდენიმე დღის წინ გათამაშდა, თუმცა ამაში ოქროს ბურთს საერთოდ არაფერი მონაწილეობა არ მიუღია, იმიტომ რომ ამოგორებულიყო იმ გათამაშებაში, ჯეკპოტი გათამაშდებოდა. 21 არის პირველი ბურთი მეგობრებო, გავხსენით 2840 ტირაჟი. 21-ით ნახოთ მეორე ბურთი რა იქნება დღევანდელი ჩვენი გათამაშების კომბინაციაში. მოგორდა 15 21-ს გვერდით მიუგორდა 15 და გვაქვს უკვე ორი ბურთი 21 15. ვამოწმებთ ბილეთებს და ველოდებით მესამე ბურთს. მესამე სამიანი, მესამე ჩამოგორდა სამიანი მეგობრებო, ისე რა საინტერესოა 21-იც და 15-იც ორივე იყოფა სამიანზე. და იქვე 7-იანიც ჩამოგორდა, რომელიც 21-თან მეგობრობს და 7-ზეც იყოფა 21. მოკლედ 4 ბურთი გვაქვს და ვნახოთ ბოლო ბურთი დღეს რა. ობა, ოქროს ბურთი! ო ვაუ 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 ვაუ! ბოლო ბურთი ვთქვი და აი არა, ბოლო ბურთი არა მეგობრებო. ოქროს ბურთი ჩამოგორდა დღეს. ლა ლაი ლაი ლა ლაი ლო. და აი ახლა უკვე ბოლო ბურთს ველოდებით მეგობრებო, ვნახოთ რა იქნება დღევანდელი გათამაშების ბოლო ბურთი და 35, კი ბატონო, 35-მა დაასრულა 2840 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია და ვიმეორებთ ყველა ერთად. წავიდა 21 15 3 7 35 და ოქროს ბურთი მეგობრებო. დიახ, აი ოქროს ბურთი ზუსტად ის მომენტია, თუ ახლა რომელიმე თქვენდაგანის ბილეთში ეს ხუთივე ბურთი არის შემოხაზული, 287,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გათამაშდება და როგორ მინდა რომ გათამაშდეს ვაიმე. მანამდე ლოტო.ჯი მეგობრებო, საიტი რომელიც გართობაშიც გეხმარებათ და ასევე ჩვენი ლოტოს ბილეთების ონლაინ შეძენაშიც მეგობრებო და ლოტო.ჯი არ დაგვავიწყდეს და ასევე პარასკევი დღე რომ არის, საღამო რომ არის 6.42 რუსთავი 2-ზე 1 საათში გელოდებათ მორიგი გათამაშებით. ვახ, მოკლედ რა, აი მე რამდენი მცდელობა ამ ზაფხულს 848 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია და ერთი ნაბიჯით 6 თქვენთაგანი იყო, მაგრამ სამწუხაროდ 6-ვეს რომელიღაცა ერთმა ბურთმა შეუშალა ხელი. ასეთი ამბავი გქონდა დღეს, არაუშავს ჯეკპოტის თანხა უფრო გაიზრდება. მოკლედ ვნახოთ შაბათ კვირას რა მოხდება, მე იქით კვირას დაგიბრუნდებით, ყველას მოგება.